przemilczał. Jest i jadę. Filmen za nic go wygra. Właśnie. Ale koragi!
Hazır gel artık. Ah, hazır ya, ayman kardeş, iyi. Pumpkin Celeste, tamam bir şey. Vay ne grevmiş akıllı. Bir arukuz manka. Именно играю с Инсауди, армоу. А у моми сиял да водишь авто. Карга че убил от Арага. О, да болочи сайхон. Я верби че, манкана. Ragnarok çatladı şiftom var, var da vursa. Yükseli tamam. Daha da vursa. Ay be ya. Rana ya çenel diye sey. Tormuz imak. Beşen ki de mekra var tormuz aç. Aç herif, bu ama kendine sokak olsun. Ne nakarat bir de bagajları bana mi ara? Bravo be. Çe bir ara çelik. Çok seni hoş. Ne oldu senin mal? Ay ay ay. Ay ay ay. Bakın la bravo ni dava bir. Ben kedim ze hoy mu sakta bir şey. Yo adam down kudum sakta bir. Ata at olmuş. Ben nakat siyada aklıma kanasını tutup tavşalım. Leko çamo bir şore da yemin edav divar normal olarak ve çevir akın arası. Ama prala ne ki fey. Açır torumuzdan bir tane küçü bir adın Musa koyu ya. Şey var Musa koyu şimdi temiz. Otçi çevirde Musa koyu şimdi. Ayın az diğer kardeşim. Maskı istedi yazı. Ooo yavuz. Oh. 80 mil saati nəqləbi tarşıyosu olan adam. Hadi çəkdən. Mən də var qopili qaldı. O şey ya çəmə oldu yodu yer. Aslan Martin yox, Phoenix yara. Ne tam qaldı o Martin yox. Koyuçu şomoy. O DNF-ი არ დარჩა რა? Ragnaros ყველაზე სწრაფი წლე ქონა 119 და მაინც მე-4-ზე გავ. ნეტარატო. მაგლეტეს. 1 და 12 ქონდა ყველაზე სწრაფი და თო? ო. საო. აი. აი. როცა მოხარგარე მოი ყალე ვიტებს და ახლო გარდან ეგრეა. Ну, гумаш это ама. Ау, милеби гадоцвал, ра шемовал ორი წამი. Შეიძლება? Ეს ჩარტი რა წესიერიის. აი ხავს თავ სერიოზულ ტაიერს. დათო, შემოვა. რომელ ტაიერს დამითხარი? პირველს. იქაც შე რომ მეუბნეოდი
ოკეი, არ უფოს ეგ დავამუღავე ყველა მომენტში. პროსტა ვერლაპარაკო. ხო, ანუ ვაფშე არ იმასშვებ. დაჟე ერთგან ხო ბალახზეც გადაყვები. ხო, ანუ ას ვაწვევ იმენა არა, ძმა, არ უფოს. მილი კილომეტრებში და კიდე რა შევცვალა? იუნიტები, ეს იყოს კაცოან. ხა ვაფშე კრუგები არ არის, იმენა მიდიხარ ფინიში და ეგ არის. რომელ თავ? რომელ ტაიერს? პირველი თქო. მომიწვი. დაგანი. აი, დაგჯერდები. ხო, ფიცამერ პროტოკოლო არის. ეგა ალალი ეგა ალალი ეგე ჯუმი ალალი აა ვაკედაბი უნდა შეგილოს რა მანქანების ნახვა და შეცვლა და ამბე ლეკო დარეთ ისა ჩემი დიშილი ეყარება სულად გაუმარჯულ ვერ თვაგას ოპა მაგეს მოცხოველი მანქანა ა გრავის ჩიო ხოც მერავის ჩი მერავლი მე კი ვიცი ასავის ჩი დავაი ისა სილი ეგო შენ რა ის ჩი მე და ლეკოს 90-ები თქო არის გოლფი ვინაი გოლფი გოლფი რომელმა იგე რას დადის ის? ნამეღო ბიჭო. რა გვერხა ძმა, მაგარი ცხოველია გოლფი. აუ გოლფი აკაც მაგრა დადის, ხო იქ დამაული წხნა ბიჭო. იქა ჩათვალე ჩეთერი. პირველზე თუ დადექი. თავარი ცხოველი. გამე ყოლას მერსედესი ყავთ. აუ მე ვეცფიქრობდი მაგისად რომ ვარ. მე მომა როურა. მე მეაგებ მე უშოთ. ეს ვინდა არის, ვა. ყვითელი ჩი. ალტროს მაგარი ესტანდია. მე და მოსტესი გიჭახი. აბა. ოუ, ვიღაცის ბამპერი მომხდა და გამიქნა. მეც ვიღაცის ბამპერი გამიქნა. ჩემი ნაკაც დაუბა იყო. ვაიმე, ვაიმე, როქი. სახეზე სილა ამაცნა. მისად გაქვთობა უკანა ბამბერი მე მა კარები რა მაცო მე დავთო გავხდი ბამბერზე აი ხა დამპრესე ბიჭო მუხა და რა მაცო და რა მეკი ნინა და მასები ბიჭია ხა ხომ ხედავდი იქ ვერ ხედავდი მე იქეთ რომ გამეხვიე დავეჯახებოდი რა მე ну помните я своим манкана ра по э кош махе ари голия верто магасторе рагнар мадлоба михан а да ещё талекер гати за мадлоба ара ищи мне мне пара або вау леда хович укацо ви гаваче да ты выиграл но мы гавасторо экспей იგი მომელია. დაშა. აბა, აბა. რა ნახსია. ეს პროფილი რა თქმა უნდა. ო დაგან ტრეული ვარ. აუ. ან ეს მერსედესი არის ისეთი რომ ყველგან უკვე და აი არ უკვე ჩემ ხელში არ ასდოს. ენტანატორი უკვე. აბნალური. ხო და ისინი მაგრატარები ბიჭო. მეც მაგი ყავილია რომ კარგად შევამ მოსახლეობის მეტი. აა გოლფი კაია.
აქეთ იმენზია გოლფი. აუ, რომელი იყო დასერჩოდი? ლაფო. როგორი აკრობატული ნომერიო. სერიოზულ. Я всё лапаю, да, мало лапаю. Винзак. Ну. Дай дать вот, надо. А это просто из кадрегия. Ой, бесака. Кати деко. Да, всё. А, шестом мобилен алкоголь, ага. I'm new, дай мне шестом алкоголь. Ау, ты дали. А то смустак, на гамус я дуацели я. Давай, давай. Ауан топа. Гави. Сами рапи, амит унавия, роца. Ауат копия. Ау, даже зма гольфит кедлебзе цвиаре. Гольфи цховелия. Адамян. Кату ауига, ис мешадис хомахсолдария, болелеби. Ан дагар агар гагимете, торе. Деко, яда. Ис четери манкана? Модиши. А рато уа, зма. Опа, მე ორი ზეგა გადავა იაგრებო. გოლფი ჩაგე. ანუ არი გიგანა, ეგრევე 54 ფეხსაც. გოლფი ვერ გამცდება მე, ვერა. აუ, ეს ერთი შოთა გამოდია. გოლფი ჩეთერი. ოპა, რამოძრაობა იყო ეს. აი, იგალას გადაუკეთებ რა. ვაი, ვაი, ვაი. არა, შენი იქა რა იქა რა იქა რა შენ მომიწა რა რა მე აბა საყოჩი შევდა რა მენ დრა მანქანა არიცი რა, იმოი მინა ფორდი რა. ჩემი ფორდი ხაში. ძიმ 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 არა, არა. მან ჩემი ბრალი არ იყო. აუ, კაროჩ. ბრატო, ეს ისი. ერთი ყლეობის გამო და ბოლოზე გავედი. იორეზე იყავი არა. მაგის გამო გავიდა პირველზე ზმა, აუ თოთო რა, მეტი არა ფერი კონს. აუ გაჩერდი ახლა. მოაზი ბიჭო იქი. იქ სანამ ბიგ. აი, აქ ვიძახი რა. ახლა პირველზე გავედი პირველობით. პირველზე ვიდი. პირველზე ვიდექი და ახლა რა მექნა. პატარა ავარიები მოხდა იქ დასაწყისში. კვალიფიკაცია ქონა მე ყველაფერს ვიწერ, ყველაფერს ვიწერ, ამიტომ რატო ვარ მე ყოველთვის? იმიტომ რომ საფრთხე ხარ სხვა. რა უწერ აქ იქ ადამიანებს ყველა უწერ. ეს რა საფრთხეა? ოდი აქ და გამ. ოი რა გონმასთან. ანუ ინდოთან დავიდა. აა დავიდა, ეგ არ მინდოდა. Вот мы гона шегастер, вот так вот. Пошёл. Прогер хорошо развеял, да, гарантия.
არ მინდოდა ტორმუზზე შევჯექი შენზე ადრე თუ დააგმე. მომეთ თა შენზე ადრე. აი აუ ეგრევე მოსახული გაიჩიტა ამის. აუ ლეკფენი მენა. ვერ დავინახე მოსახო ლუკაკი შევხედავარ. ის ვერ დავინახე. ეს მოწებოდი. არა, ვიტო რატო. ვერ წესე დავინახე. არის გამოყარები. აუ ახლა აღმართი ჩაფრება ეს მანქანა. მე რა აუ შენ მაგა და რუკი რა რა მერა ცა მოვიმწე ამის ეტას ყველა აღმართ აღმართი მოყვებაო ბიჭებო ვიღაც პაგნიშასო რაღაცას დაბაუარი ეს ინვესტიციები თქვი არა ფერი არ გამძრა ანუ მე არ დამაბრალო რა ზეულა რა თქმა უნდა ისაა რომ ის შეიძლება მოდი მე ჩადიტარე ოა მომბილს ტორნუს რომ დამეწყო კიდე შემასწებო არა ხო ანუ დედანაშია ის და ის უკვე შემოსახო რა ამ პოლსე რო გადაიბიეს სხვა დიდი არაფერი არა შეიძლება ეს უკვე მასია იქნება რა ქო დამამტრი აქვს შემტენა მთაში და მოიგო. კომიკროშკოლაში. ორა кая чай. ა მოკრაში. კი, ფეიროალ ხოლაიჩ. ეს თარცნი